Շինական Սակմետա Սահմինիստրոս Շիդա Քարթլիս Պոլիցիայի Դեպարտամենտիս Խաշուրիս Ռայոնული Սամարթველოს Թանამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიული და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო შეძენა შენახვა ტარების ბრალდებით ხაშურში ერთი პირი დააკავეს. სამართალდამცველებმა ბრალდებული ხაშურის ურამის შემოვლითი გზის ცენტრალურ საავტომობილო მაგისტრალზე ავტომობილით გადაადგილებისას შეაჩერეს. ავტომანქანის ჩხრეკისას ნივთმტკიცების სახით თამაღებული ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღი სხვადასხვა კალიბრის 745 საბრძოლო ვაზნა და ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღის სათდარიგო ნაწილები. დანაშაული 4-დან 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.